TV25-ის კიდევ ერთი დასახლების შესახებ ხდება ცნობილი, სადაც ბათუმის ქუჩებიდან აყრილი ქვაფენილი მიიტანეს. ბაზალტის ბუნებრივი ქვები ხელაჩაურის მუნიციპალიტეტის სოფელ მურმანეთში ერთ-ერთი ადგილობრივი საკარმი დამონაკვეთშია. სოფელში მცხოვრებლები გვიყვებიან, რომ ქვაფენილი ბათუმიდან აიტანეს და მასალით ეზოს მოპირკეთებას აპირებენ. Ростом უზნაძე TV25-თან საუბრისას ადასტურებს, რომ ბაზალტის ბუნებრივი ფილები ბათუმიდან აატანილი, თუმცა როგორც ამბობს, არ იციან ვინ დაყარა მის ტერიტორიაზე ქვები. ეს ქვაფენილი ვიცი არის? მე ამათია ვიცი. ვიცი. მალე გუბიმა აქ აგზე ცხოვრობენ. მაგაცე შეგითო. აა როდის ამოიტანეს ხო არიცი? იქ აი ხანიას აქ. ერთ თვე აქ აი ეს. აა იყიდენ თუ აჩუქეს? არ ვიცი. ეს ბათუმში რო აიღეს იქიდან ამოიტანეს ხო? აქ მუშაობს მაგზე მიწია. ეს ამისიას მიყიდა არ ვიცი. ანუ კომპანიაში დასაქმებული, სადაც ამას იღებენ ფილებს, ხო? ხო, არ ვიცი მაგრამ საფაზზე აბა. თქვენმა მეზობლებმა გითხრესო თქვენი არის? არა. მე წევედი და მესდები ნახე დაყრილი იყო. მაგი აქ არავის არ არის. აბა ასე როგორ დაყარეს სოფელში ამოიტანეს? მე ასე ვფიქრობ, ვიღაცას მიქონდა და ვერ ევიტანა. სად მიქონდა? რა ვიცი, სამიქონდა. საცხა მიქონდა, ხო? ხო, მაგრამ მე სოფელში როგორ შემოვიდა, ამ ხალხმა მანქანა რო ვერავინ ვერ დაინახა და დაყარა ასე იმ ტერიტორიაზე, რომელიც თქვენ გეკუთვნით. ტერიტორია ჩემი არა, ეს გზა არის, მაგრამ რა? თქვენ საკარმიდემო ნაკვეთთან არის. ვერძე არის. ჩემი საკარმიდემო არა, ჩემი დის არის მაგი, მაგრამ შევენი არის. Ну, ვისი არ დიდი ხანი არის, გადმოსასლი გზა გაფუჭდა. ასე გადმოვდიოდით და იქ გზაც გაფუჭდა უკვე, ვინმე წამღები არ არის. აზრზე არ ვარ, ვისი არის რა არის.